დღის მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღაში 5 დღის განმავლობაში უცხოელი კონსულტანტები იმყოფებოდნენ. საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებმა გადამზადების კურსები გაიარეს. Პროექტი აირექსის G-Media პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. Самоуцқабло компания მეცხრე ტალღას აირექსის G-Media პროგრამის ფარგლებში უცხოელი კონსულტანტები სტუმრობდნენ. Მათ კომპანიის საინფორმაციო სამსახურის თანამშრომლებს ტრენინგები ადგილზე ჩაუტარეს. ჟურნალისტებმა და ოპერატორებმა გადამზადების კურსები როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ უნარჩვევებში გაიარეს. ტრენინგები მეცხრე ტალღაში 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. მეცხრე ტალღაში საკმაოდ დიდი პოტენციალი არსებობს იმისათვის, რომ მაღალი ხარისხიანი საინფორმაციო გამოშვებები გაკეთდეს. Აშკარაა, რომ გუნდმა გაითვალისწინა ჩვენი მითითებები. Იმედია, რომ ჩვენი რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნება, რის შედეგადაც გუნდური პრინციპი ერთობლივად იმუშავებს. აირექსი G-Media პროგრამას USAID-ის დაფინანსებით ახორციელებს. Самоуцқабло კომპანია მეცხრე ტალღაში პროექტ მედია წიგნიერების მონაწილეები 4 გადაცემაზე მუშაობენ, რომელიც ეთერში მალეკავა. G-Media პროგრამის ფარგლებში სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღამ პროექტი მედია წიგნიერება განახორციელა. Პროექტი ორ ეტაპად შედგა. სამ-სამი თვის განმავლობაში საჯარო სკოლის მოსწავლეებმა მეცხრე ტალღის ბაზაზე ტელეჟურნალისტიკის კურსები გაიარეს. ისინი სატელევიზიო მონტაჟსაც დაეუფლნენ. პროექტის დასასრულს ყველა მონაწილეს სერტიფიკატი გადაეცა. ტრენინგებს სამაუწყებლო კომპანიის ჟურნალისტები უძღვებოდნენ, რომლებმაც შესაბამისი გადამზადება აირექსის ოფისში გაიარეს. მეცხრე ტალღაში განხორციელდა ერთ-ერთი საინტერესო პროექტი. მე მასში მივიღე მონაწილეობა, ის მიმდინარეობდა 3 თვის განმავლობაში და ვფიქრობ ძალიან ნაყოფიერი და ძალიან ბევრის მომცემი იყო ჩემთვის. ვინაიდან გავიცანი ტელევიზიაში და სამზარეულოს, თავიდან სხვაგვარად ფიქრობდი ჟურნალისტების, ოპერატორების შესახებ. ახლა კი ვფიქრობ, რომ ძალიან ძნელია და ძალიან ძნელია მათი საქმიანობა, ბევრს შრომობენ და მათი შრომის ნაყოფია სწორედ ის, რომ გადის ისეთი საინტერესო გადაცემები. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტი იყო, ძალიან წარმატებული. დიდი გამოცდილება მივიღეთ, რადგან ჩვენ თვითონაც ვაკეთებდით სხვადასხვა სიუჟეტებს, რომელიც ძალიან საინტერესო იყო და ძალიან ამავდროულად ძალიან შომატევადი პროცესი, მაგრამ ძალიან სასიამოვნო. პროექტში მონაწილე მოსწავლეები სამაუწყებლო კომპანია მეცხრე ტალღასთან თანამშრომლობას განაგრძობენ. მათ მიერ მომზადებული სიუჟეტები დღესაც გადის ახალ ამბებში. ახლა კი ისინი 4 გადაცემაზე მუშაობენ. კინომანი ერთ-ერთი გადაცემა, რომელსაც ვამზადებთ ახალგაზრდული სტუდიის ბავშვები. უკვე ერთი თვე რაც ამ გადაცემაზე ვმუშაობთ, პრომო უკვე ტრიალებს. მეცხრე ტალღას მაყურებელს ვთავაზობთ კინოინდუსტრიის სიახლეებს და პოპულარულ ფილმებს. ახალგაზრდულმა სტუდიამ დაიწყო მუშაობა 4 ახალ გადაცემაზე: კინომანია, F5, MyNews-ი და მუსიკალური ტალღა. ერთ-ერთი გადაცემაა F5, მის საუბარი გახლავართ მე. Ну, ეს გადაცემა შეეხება ზოგადად ინტერნეტ სიახლეებს, განვიხილავთ თამაშებს, წარმოგიდგენთ ახალ კიბერნეტიკულ სასწაულებს, ტექნოლოგიურ სიახლეებს, რომლებიც არ გინახავთ. გაგაცნობთ საინტერესო ინფორმაციებს სოციალური ქსელებიდან, ინტერნეტ ვებგვერდებიდან. გადაცემა კინომანია ეთერში 14 დეკემბერს 19 საათზე გავა. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. ქვემო ქართლში გიორგი მღებრიშვილი, რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში პარმენ მარგველიძე, სამცხე ჯავახეთში აკაკი მაჭუტაძე, სამეგრელოს ზემო სვანეთში ლევან შონია, იმერეთში ზაზა მეფარიშვილი, კახეთში ირაკლი შიოლაშვილი, მცხეთამთიანეთში ნუგზარ ყიფიანი, შიდა ქართლში ზურაბ რუსიშვილი და გურიაში გიორგი ჩხაიძე. პრემიერ-მინისტრმა საზოგადოებას დღეს ახალი გუბერნატორები წარუდგინა. ირაკლი ღარიბაშვილმა გუბერნატორებს მოუწოდა მათ რეგიონში დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები წარმატები და ეფექტურად განახორციელონ. როგორც გუბერნატორებმა აღნიშნეს, უფლებამოსილების შესრულებას ისინი დაუყოვნებლივ შეუდგებიან. დედოფლის წყაროს მუნიციპალიტეტის სამგებელი ვიყავით, დღეს მოგეხსენებათ, რომ გამოგვიცხადა საქართველოს მთავრობამ დრობა იმის, რომ კახეთის რეგიონის კახეთის რეგიონში პრემიერს მიღებული იყო. შესაბამისად ის მშენებლობა, რაც დაწყებული არის დედოფლის წყაროში ამ 1 წლის განმავლობაში, რაც შეუძლებს რომ გავეკეთებინა, სრულული არის ძალიან დიდი, რომ იგივე მოხდეს თქვათ კახეთის მასშტაბით. ის მშენებლობა, ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც მოსახლეობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იყოს უფრო მასიური. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია კოორდინაცია თვითონ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებს შორის. სწორედ აი ამ 1 წლის განმავლობაში ეს ინსტიტუტი, რასაც ქვია გუბერნიის ინსტიტუტი, იყო აბსოლუტურად უმოქმედო. ამიტომ საჭირო არის ამის გამოგვიძება,
რათა უფრო უკეთესი კოორდინაცია იყოს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებს შორის. ძალიან კარგად ვიცნობ ჩემი ცხოვრების მანძილზე იმი ურთიერთობა მქონდამი ამ რეგიონთან. კინოსტუდიაში მუშაობდი, ბევრჯერ მაქვს თეთრით მოვლიდი, ძალიან კარგად ვიცნობ შეგელის ზოგადად ძალიან კარგად ვიცნობ. ეხლა დგას უფრო კონკრეტული საკითხები ეს სექსში და ამას ანდრეებში გავეკვირდები. ეს იყო ჩამოსხალთ არსებული ბოლო ინფორმაცია. დღეისათვის მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური ორ შაბათამდე გემშვიდობებათ. მშვიდობიან უქმე დღეებს გისურვებთ. ნახვამდის.